არც ერთ გოჯ მიწას არ დავთმობთ, არა რუსეთის ოკუპაციას, არა ძალადობას. ამ შინაარსის ტრანსპარანტებით დღეს ენგურის ხიდზე დაახლოებით 30-მდე ახალგაზრდა მშვიდობიანი საპროტესტო აქცია გამართა. მათ ბოლო დროს ადმინისტრაციულ საზღვრისპირა სოფლებში დვანსა და დიცში განვითარებული მოვლენები დაგმეს. ერთ-ერთი ორგანიზატორის ანა წითლიძის განცხადებით, ახალგაზრდებმა დღევანდელი აქციით ოკუპანტებს მცოცავი ოკუპაციის შეწყვეტა სთხოვეს. ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის კიდევ ერთხელ უხეში ხელყოფა მათი მხრიდან, რომელიც არ ჯდება არც ერთი საერთაშორისო სამართლის ნორმაში. დავთვლით, რომ ამ ფონზე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ნებისმიერი სახის მოლაპარაკება რუსეთთან ეკონომიური ურთიერთობის აღდგენაზე არის არაადეკვატური და არის შეურაცხმყოფელი თითოეული საქართველოს მოქალაქისათვის. მშვიდობიან საპროტესტო აქციას ენგურის ხიდზე თავისუფალი ზონაც შეუერთდა. ახალგაზრდების განცხადებით, ეს არის მშვიდობიანი მესიჯი და ამ ყველაფერზე აუცილებელია მოხდეს რეაგირება. ეს იყო მშვიდობიანი აქცია, ამ ფორმით თავისუფალმა ზონამ გამოხატა პროტესტი ოკუპაციასთან დაკავშირებით. ვეუბნებით ოკუპაციას უარს, ვეუბნებით რუსეთს არას, არ გვინდა საქართველოს ნაწილებად არის დაშლილი. ახალგაზრდებმა აქციის დასასრულს სიმბოლურად საგუშაგოზე ქართული დროშა აღმართეს.